ვისაც ვეთამაშები, სულ და ერთხელ შენ აქვე ყაიმი დაგიფთა. ყაიმი დაგიფთა. არა უშავს. ესე? არ დავდივარ ჭადრაკს. ჭადრაკზე მიგიყო. ჭადრაკი სპორტია, ხო? სპორტია. იცი რატოა სპორტი? თუ არ ივარჯიში შენ საქმე გუგულმა წავა. ანუ, შეხედეთ? აი ესეთი რაღაცა უნდა მოხდეს რა. აი ეს აი როგორც აქ არის. აი ესეთი რაღაცა უნდა მოხდეს. მერე ამას ამოატრიალებთ. ამას უბრალოდ აი ესე დასერავთ. ბოლომდე არ უნდა შეხვედრა. არა, ბოლომდე არა და არც კუბოკრულოთ არა რა, აი ესე. კუბოკრული ვინც არ იცის რა არის, ქართველები ცოტა მიბეჩავდით ამ ბოლოს. კლდეტ ჩატს რო ეძახიან რუსები, ქართულად არის კლდეტ ჩატი კუბოკრული. იცოდი? ანუ კლდეტ ჩატი არ იცოდა, კუბოკრული იცოდი, ხო? არც ერთი არ ვიცოდი. აბა ოთხკუთხედები რას ნიშნავს? კუბოკრული. მოკლედ ეს დაიჭრა აი ესე, აი. მე კვადრატს ვეძახ. ხო, კვადრატას ისეთი რაღაცა. მოკლედ. დავჭიდებთ ფოლგა და სპეციალური ქაღალდი. რატო უნდა ჩუშის ჩუქა მომიტანე რა. ჩვენი ჩაიდანი ადუღდა. ჩაიდანში ის მოვკრიფეთ, რა ქვია, კუნელი და ასკილი მოვკრიფეთ. და გადაღების პროცესში შენ შეგიძლია ეს დავლიოთ ხოლმე. აი ეს. ჩაიდანი დაბლა ჩამოდგათ ბატონო დავით, რომ აი ეს. აი ესეთი მუქი ფერი გამოვიდა. აი ეგ დავდე რომ მედავნე. თუ მეორე ჭიქას ხო გვაქვს? ეგ გაცივდეს. მოგეთ, დაგჭირდებათ ალუმინის აი ესეთი ფურცელი. მარილი დაიყარა დაბლა, ჩხუბი მოხდებაო. იცი საიდან? ეგ იმიტომ რომ აი ადრე ანუ რთული მოსაყვანებელი იყო მარილი.